ჩვენ ახლა უნდა ჩავთოთ პირდაპირ ეთერში მარიამ სეთურიძე პოლიციის განყოფილებიდან, სადაც გამოძიების ფარგლებში უკვე დაწყებული არის დაკითხვები. მარიამ, ვის კითხავენ და რა საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს ამ დროისთვის? თამთა დიდი დიღმის მეოთხე განყოფილებაში ამ წუთებში დაკითხვაზე იმყოფებიან კომპანია ყაზტრანსგაზის წარმომადგენლები და ისინი გამომძიებლების კითხვებს პასუხობენ. ჯერჯერობით ისინი მათ ჩვენთან კომენტარი არ გაუკეთებიათ ამ დრომდე ყაზტრანსგაზის მხრიდან დღევანდელ აფეთქებასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ გავრცელებულა, თუმცა დღეს აფეთქების შემდეგ უკვე მოსახლეობა მედიასთან საუბარში ამბობდა, რომ დღის განმავლობაში ნიშნებოდა გაზის სუნი, რის შემდეგაც მათ გამოიძახეს ყაზტრანსგაზის ჯგუფი, ისინი ადგილზე მივიდნენ, შეამოწმეს კორპუსი და თქვეს, რომ პრობლემა არ არსებობდა. კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ამ ინფორმაციის შესახებ, ამ ინფორმაციას ჩვენ გვაწვდიან თავად თვითმხილველები და ის ადამიანები, რომლებიც აფეთქების დროს თავად კორპუსში იმყოფებოდნენ. ჯერჯერობით უცნობია უშუალოდ ვინ იმყოფება დაკითხვაზე კომპანიიდან. ჩვენ ამ წუთებში ვრჩებით დიდი დიღმის მეოთხე განყოფილებასთან და ველოდებით, როდის დატოვებენ ტერიტორიას კომპანიის წარმომადგენლები და ვეცდებით, რომ დამატებითი დეტალების შესახებ ინფორმაცია მოგაწოდოთ. გმადლობთ მარიამ, ეს იყო მარიამ სეთურიძე, რომელიც დიდი დიღმის პოლიციის განყოფილებიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში, როგორც მოვისმინეთ ამ წუთებში ყაზტრანსგაზ თბილისის წარმომადგენლები იკითხებიან და ასევე მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები, ჩატარდება ბუნებრივია ექსპერტიზაც და სწორედ ამის შემდეგ გახდება ცნობილი თუ რა გახდა დღევანდელი მასშტაბური აფეთქების მიზეზი.